სიამოვნებით წარმოგიდგენთ ჩვენ გადაცემების ერთგულ სტუმარს დეკანოზი კახაბერ გოგოტიშვილი შემოგვიერთდა. მოგესალმებით მამა, დაგლოცეთ. ღმერთმა დაგლოცოთ. მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. მეც მადლობას გიხდით მოწვევისთვის და ერთგულებას ცოტა ვუღალატებ ბატონო გიორგი. არა ვიცი. ჩვენი ოქტორი მიზეზის გამო. მოახერხე დიახ ხო ოქტორი მიზეზის გამო. პირიქით მადლობა რომ დღეს ჩვენთან ერთად ხართ. ერთგვარ ტრადიციად იქცა და ძალიან ბევრი ზარი ფიქსირდება ხოლმე და დადებით ემოციას გამოხატავს მაყურებელი იმის გამო რომ ისმენს სახარების გამარტებას და თითქმის ყოველ სამშაბათობით თქვენ განმარტავთ ხოლმე კვირას საკითხულ სახარებას და დღესაც არ დაორღვეთ ეს ტრადიცია. მოდი როგორც ყოველთვის დღესაც თავიდან შევახსენოთ მაყურებელს თუ რა სახარება იყო წაკითხული, როგორი შინაარსისაა და შემდეგ უკვე მის სიღრმეებზე ვისაუბროთ. დიახ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისათვის და გეტყვით რომ ეს სახარება რომელიც აი ამ კვირას წავიკითხეთ, ძალიან ესეთი პატარა არის თავისი მოცულობით. რაღაც ერთი პატარა აბზაცია შეიძლება ესე ითქვას, თუმცა კი შეგვიძლია ვთქვათ რომ ეს არის საერთოდ საფუძველი ქრისტიანობის. როგორც მთელი სახარება, მაგრამ ამ შემთხვევაში აი ჩვენ რაღაც ხშირად ისეთი შეკითხვები გვიჩნდება, აი რა უნდა გააკეთოს ადამიანმა, როგორ უნდა გგონია რომ აუცილებლად რაღაცა სიღრმეებს ვეძებთ, რომ აი დიდი ასკეტიზმი, რაღაცა უდაბნო შხوار წავიდეს ადამიანს. ესეთი ფიქრებიც აქვს, რაღაც ეთქობა. ქრისტე რომ მოვიდეს გავყვები. კი, ხო, რაღაც აი ცოტა ხიბლის მიერიც შეიძლება ეს იყოს, თუმცა კი ცოტა ხიბლი რომ რევია, ესეც შეიძლება თავისი რაღაცა კარგი დადებითი მხარეც კონდეს, ამას მოშურნეობას იჩენს ადამიანი, მაგრამ მაცხოვარი არასდროს არ ართულებს, არასდროს რაღაცას ისეც არ მოსთხოვს ადამიანს, რაც მისთვის შეუძლებელი იქნება რომ შეასრულოს. აქაც ნახეთ, სახარება არის ისეთი, რომ ყოველგვარი რაღაცა დიდი და ღრმა ასკეტიზმის გარეშე გეუბნება, რომ ისე მოეპყარე ადამიანებს, როგორც შენ გინდა რომ გეპყრობოდნენ. აი ეს არის სახარება. და რატომ არის ესეთი რთული? ეს ძალიან მარტივი სიტყვები. ეს მარტივი სიტყვები სინამდვილეში ძალიან რთულია, იმიტომ რომ ჩვენი ეგოიზმი გვაწოხებს და ამიტომ ძნელია ესე რომ მოვეპყრათ ადამიანებს, თუმცა კი განვავრცობ ამ საუბარს და აუცილებლად მივადგებით ამ თემასაც, რატომ არის ამის შესრულება ასეთი რთული. მაგრამ ისე დაუბრუნდები პირველ სიტყვას, ის შესახებაც გეუბნებოდით, რომ თანამედროვე ქართულად ესე ჟღერს, რომ როგორც თქვენ გინდათ რომ გეპყრობოდნენ სხვა ადამიანები, სწორედ ისე მოეპყარით თქვენ მათ. და ეს რაღაც შეიძლება არიცოდეს საერთოდ ადამიანმა ცნებები, ბიბლია, არიცოდეს ვერ დაიზეპიროს თქვა და ჟულის კანონი საერთოდ არ კონდეს ნანახი და გადაშლილი და გაგონილი, მაგრამ თუ იცის ეს სიტყვები, შეუძლია რომ იყოს ქრისტიანი. კი. აი შეუძლია რომ ესე იგი აღასრულოს მან ყველა ის მცნება, რომელიც მცნებას დაწერილი. და არის თქვა, ჩვენ მცნებები გვაქვს ესე მოცემული, რაღაცა ეს უარყოფა და რაღაცა ესე იგი პირიქით გეუბნება, რომ ეს უნდა გააკეთო. ანუ ყოველთვის უარყოფით იწება ხოლმე. და ეს უარყოფითი მცნებები ყოველთვის მეტი. ანუ უარყოფა იგულისხმება რა, რომ მაგალითად არა იმრუშო, უარყოფითი ნაწილაკი, არა ცილის წამო, არა კაცკლა. ესეთი აგრძალვითი უფრო მეტია. სხვათა შორის რაოდენობრივად იცით რა საინტერესოა. 365 არის ესეთი აგრძალვითი მცნება. ნია იმ წელიწადის დღეების მიხედვით არის თითქოს განსაზღვრული და 248 არის მცნება, რომელიც თქვათ რაღაც უარყოფით არის წება, მაგალითად გიყვარდეს და ასე უნდა გავაკეთოთ. დიახ, უნდა გავაკეთოთ, რაღაცა უნდა აღვასრულოთ. ეს 248 ის ზუსტად ემთხვევა ადამიანის ძვლების რაოდენობას. ერთ წმინდა მამასთან წავიკითხე. რა საინტერესოა, ადამიანის სხეული ზუსტად ყოფილა ამდენი ძვალი და მაშინდელი ებრაელები, როდესაც ამ კანონებს ქმნიდნენ, ძალიან საინტერესოა, რომ მათ ანატომია საიდან იცოდნენ ესეთ, იმიტომ რომ მათთვის მიცვალებულთან შეხება არ ისინი გაკვეთას და რაღაც ესეთ კვლევას არ აწარმოებდნენ, მაგრამ რაღაც იცოდნენ, რომ ამდენი ძვალი აქვს ადამიანს და რაღაც თითქოს მისი აგებულების მიხედვით, რომ შენ ეს უნდა აღასრულო, ანუ შენ ეს შეგიძლია და ამიტომ უნდა აღასრულო. იმიტომ არის ამ ეს რაოდენობა ამასთან შედარებული რაღაცა ისეთი ციფრი კი არ არის, რომ ძვლების მიხედვით კი არ შეადგენს, არამედ შენ შედგენილობა ესეთია, რომ შენ ეს ყველაფერი შეგიძლია გააკეთო. ხო, ის 365 არის, რომ შენ ეს შეგიძლია კი არა და არ უნდა გააკეთო აუცილებლად, ანუ აი ამ წელიწადის განმავლობაში ესე უნდა იცხოვრო, რომ აი ესენი არ უნდა გააკეთო, მაგალითად არ უნდა იმრუშო და ასე შემდეგ, და არის რაღაცა თქვა შენი აგებულება გაძლევს ამ შესაძლებლობას, რაც შეგიძლია რომ გააკეთო და აუცილებლად უნდა გააკეთო. და უარყოფით იმიტომ იწება, რომ აუცილებლად ადამიანმა რაღაცა უნდა უარყოს,
რომ სიკეთე გააკეთოს, რომ ჯერ უნდა მოშორდეს რაღაცა ბოროტებას, რომ ამის შემდეგ აღასრულოს სიკეთეს, იმიტომ რომ მარტო საკმარისი ეს არ არის რაღაცის მოშორება. ის რომ არ იმრუშო და აღარ მრუშობ, ეს არ არის საკმარისი. ეხლა უნდა ისე გიყვარდეს ადამიანი, უნდა ამაღლდე ამაზე რაღაცა ზედასაფეხურზე ახვიდე, რომ ისე უნდა შეგიყვარდეს ადამიანი, რომ მრუშობა გულში აღარ უნდა გაივლო მასთან. ამიტომ ხო რაღაცნაირად უნდა გახდეს შენთვის ყველა დადაძმა და არა ვთქვათ ვიღაცა უცხო, რომელთანაც არ მრუშობ უბრალოდ. არამედ უნდა გახდეს დადაძმა და როგორც ვთქვათ, ხო, მოყვასი უნდა გახდეს, ესეთი სიყვარულიდან შეიძლება. ასე რომ, იწყება უარყოფით, რომ ვთქვათ არა იმრუშო და ვთქვათ არა კაცკლა და გადადის უფრო მაღალ საფეხურს. სწორედ აქაც ესეთი მდგომარეობა შეიძლება ითქვას, რომ უარყოფით იწყება. რატომ მოვიყვანეთ ეს ყველა მაგალითი და რატომ დავასახელე ეს ციფრები, რომ ეს ყველაფერი შეიძლება არ იცოდეს ადამიანმა. და ეს რაღაცა ესე სიღრმეებში არ დაუმთავრებია თქვა სასულიერო სასწავლებელი და შეიძლება ვერც ახერხებს ხშირად რომ ესე ჩართული იყოს და რაღაცა სასულიერო ლიტერატურას ეცნობოდეს, მაგრამ სახარება ხომ ყველა ქრისტიანმა წაიკითხოს უნდა მაინც. ამ სიტყვებს თუ რომ წაიკითხავს, თუ მოინდომებს მის ახსრულებას, იცოდეთ რომ აი მან ყველაფერი ეს უკვე თავისთავად იცის და აი ესე მარტივად გვთავაზობს ძალიან მაცხოვარი, ყოველგვარი რაღაცა აი მაგალითად ბუდიზმში არის რომ ისეთ მკაცრ ასკეტიზმს ითხოვს ადამიანისგან, რომ თუ ის ვერ შეასრულე თითქოს რაღაცის გასხივოსნება არ მოგეცემა. არაფერი ესეთი რაღაც ყოველში იმაში რა ქვია რაღაც უდაბნოში ცხოვრებას და გამოქვაბულში და ადამიანებზე არაფერი მარტივად გეოვნება. აი როგორ ჩვენ გინდა რომ გეპყრობოდნენ, როგორ გინდა რომ გეპყრობოდნენ და ჩვენ ყველა მივისით როგორ რა გვინდა ჩვენი თავის. ხო, ეს ხომ კარგად ვიცით. აი ამ ეს უნდა აღასრულოს ადამიანმა, მაგრამ აი რაღაცა კონკრეტული მაგალითები დავასახელოთ. ეხა როგორ გვინდა რომ გვეპყრობოდნენ, ხშირად მოდიან ჩემთან შეკითხვით და ჩვენ ამის შესახებ გადაცემაც კი გქონია, აი თქვათ რა არის განკითხვა, რა არის განსჯა და მეკითხებიან მე ადამიანები რომ აი ესე რომ ვსაუბრობ, განვიკითხავ თუ განვსჯი თუ აი როგორ არის ეს და ვეუბნები რომ თქვენ გეშლებათ მისამართი, მე არ უნდა მეკითხებოდეთ ამას, იმიტომ რომ მე ამას რომ ლაპარაკობთ, გულში რა გიდევთ ეს არ ვიცი, იმიტომ რომ ერთია გარეგნულად რაღაცას რომ ამბობს ადამიანი, მეორეა რა გულით და რა გრძნობით ამბობს, იმიტომ რომ რაღაცა ნიშნის მოგებით ამბობს. ვიღაცამ ჩაიდინა რაღაც უდის აქციელი და მე შემიძლია ვთქვა რომ აი ნამდვილად ჩაიდინა, ვერ დავმალავთ ამ ამბავს, რომ რაღაცა ჩაიდინა ცუდი საქციელი, მაგრამ როგორ ვამბობ ამას რომ აი არ მინდა პატიება და მოშორდეს აქე და უცხოა ჩემთვის და გვერდით აღარ მეტი ზღირსია. ხო, ასე ვამბობ თუ მეწოდება ეს ადამიანი იმ შეცდომის გამო, რომელ შეცდომაში ის აღმოჩნდა და შევიდა თავისი რაღაცა დაუფიქრებლობის გამო ან რა მნიშვნელობა აქვს რის გამო. აი ამიტომ შენ თვითონ უნდა განსაზღვრო ეს, მაგრამ ყველაზე კარგი მაგალითი ეს ფორმულირება. შეიძლება სიტყვა ამ ფორმულირებას ვამბობ ხოლმე, შეიძლება ცოტა უხეშად ჟღერდეს სახარებასთან მიმართებაში, მაგრამ ადვილი გასაგები იქნება ჩვენთვის, რატომ იცით, რომ ვინც მათემატიკა იცის, ფორმულები იცის და ამიტომ ნებისმიერ ურთულეს ამოცანას ამ ფორმულების მიხედვით ძალიან მარტივად ხსნის. ესევია, თუ ეს ფორმულა იცი ქრისტიანობისა, შენ ნებისმიერი ცხოვრებისეულ სიძნელეს ამითი ამოხსნი. იმიტომ რომ გაინტერესებს ახლა განიკითხავ თუ განსჯი ადამიანს, მარტივად გეტყვი, შენზე რომ იგივე ილაპარაკონ, მოგეწონება თუ არ მოგეწონება. თან შენ ზურგს უკან რომ ილაპარაკონ, ესეც მოგეწონება. ანუ რა მოგწონს? შენზე რომ ლაპარაკობენ, კარგს მოგწონს და ცუდს რომ ლაპარაკობენ, არ მოგწონს. ამიტომ შენც არ ილაპარაკო არავისზე ცუდი. აი ამ ფორმულის ახსრულება ეს იქნება. ამ ამოცანის ამოხსნა, რომელიც ჩვენთვის ამოცანაა, რომ განიკითხავ თუ განსჯი, მარტივი. დიახ, მამა, აი მარტივი გახდება, დიახ. შეიძლება ჩვენ არ გვინდა რომ გვამხილონ, თქვათ. აი ნებისმიერი არასასიამოვნო, რაც შეიძლება ამ ქვეყნიური თვალსაზრისით იყოს ჩვენთვის მიუღებელი და სულისთვის სასარგებლო, არ გვინდა რომ მივიღოთ. აი ამასთან დაკავშირებით რას გვეტყვით? აი თქვათ მხილება ხო არ არის ცოდვა, რომ ამაზე გვისაუბრია და შეიძლება პირიქით, მაკურნებელი იყოს ადამიანის სულის. ცოდვა კი არა, აუცილებელია, იმიტომ რომ გადარჩენას ემსახურება, იმიტომ რომ იმიტომ კი არ ვამხილებ მე ვიღაცას, რომ თქვათ. თუმცა ეს არ გვსიამოვნებს მაინც ადამიანებს, იმიტომ რომ ამ პარტავნების გამო შენი შეცდომის შესახებაა საუბარი და ვისიამოვნებს, მაგრამ არსებობს მხილების ფორმა დადგენილი ეკლესიის მიხედვით. თვითონ მაცხოვარი საუბრობს ახალებში, რა თქმა უნდა, ცალკე უთხარი და მერე კიდე რა თქმა უნდა ეს უნდა მოხდეს, ეს სხვა გზებია. აი ყველაზე კარგი მაგალითი დავით მეფსალმუნის შეცდომის შესახებ, როგორ მოხდა მისი მხილები.
დავითი არის უძლიერესი მეფე და მას ესე შეეშალა, რომ ქალი, რომელიც მოეწონა, მისი ქმარი ისეთ ომში გაგზავნა, რომ ზუსტად იცოდა ვერ დაბრუნდა, ანუ ფაქტიურად მკვლელობისთვის გასწირა ეს ქმარი და ეს ცოლი წამოიყვანა და სახლში დაისვა, ხო? ნახეთ, ვინ გაბედავს ახლა დავითთან და მივიდეს რომ უთხრას, რომ დავით, ეს რა კი, როგორ არ გაბედავს? წინასწარმეტყველებს არაფრის არ ეშინოდათ. იოანე ნათლისმცემელი პირდაპირ ეუბნებოდა ჰეროდეს, რომ შენ ძიცოდვაში ხარ. იმიტომ კი არა რომ თქვა ეშინიათ დავითის და ვერ გაუბედ, მაგრამ არის რომ შედეგზე უნდა ვიყოთ ორიენტირებული. ანუ მხილებას მაშინა აქვს აზრი, თუ კი იცი რომ ადამიანი ემხილება და მოინანიებს და თუ კი გაბოროტდება და პირიქით აქეთ საშინელებებს მოაწევს და კიდევ უფრო დიცოდვაში ჩავარდება, ეს ხომ უნდა გავითვალისწინოთ. ამიტომ იოანე ნათლისმცემელი ხედავდა რომ აქ სხვა გამოსავალი აღარ არის და ამიტომ პირდაპირ გზა ერჩია მხილებისა და ნახეთ დავითთან როგორი სხვანაირი მაგალითი გვაქვს. ნათან წინასწარმეტყველი მოდის და იგავს უყვება, რომ ერთი ძალიან მდიდარი კაცია, რომელსაც 1000 ცხვარი ყავს, ვიღაცა ღარიბი გლეხი ცხოვრობს, რომელსაც ერთი ცხვარი ყავს და ისე უყვარს ეს ცხვარიო, ღამეო საწოლში იწვენდაო თავისთანო და ბანდაო და რაღაც ესეულიდაო და სტუმარი რომ მოვიდაო ამ მდიდარ კაცო, დაინანაო თავისი ცხრის დაკლაო და ამ ღარიბს წართო და დაკლაო და დავითი განრისხდება. ვინ არისო ეკაცი მაჩვენე სიკვდილით უნდა დავსაჯოო და შენ ხარ ეუბნება, შენ ხარ ეს ადამიანი და მაშინვე მოეგება გონებას დავითი, რაზეა საუბარი, აი რის გამო ამხილებს მან ნათან წინასწარმეტყველი და ნუ სინანულის ისეთი სახე რაც დავით მაჩვენა, ნუ 50-ე ფსალმუშიც გახლავთ ეს ასახული მიწყალე მეღმერთო რომელიც ყველამ ვიცით და ნუ მოთხრობილია მის ცხოვრებაში თუ როგორ მოინანია მან რომ საღაც ესე იგი ბნელ ჯურღმულში ეგდო მრავალი დღის განმავლობაში შეუშრობელი ცრემლით და მარხვით და ძალიან დიდი სინანული აჩვენა. ასე რომ რა თქმა უნდა არ არის მოსაწონი ადამიანს როდესაც გამხილებენ რაღაცა შენი შეცოდების გამო, მაგრამ უნდა გონიერება გამოიჩინოს ადამიანმა და ემხილოს, იმიტომ რომ რაღაცა წამალს რომ ღებულობ სასიამოვნო ხო არ არის? ტკბილი წამალი რომელი გინახავთ, კი ახლა რაღაცები გამოიგონეს სიროფებთან ერთად ასმევენ, იმიტომ რომ ყველანაირი წამალი არის მწარე. მაგრამ შედეგი არის ხო, მაგრამ შედეგი რა არის? წამალს იმიტომ გასმევ მე შენ რომ გაგამწარო? პირიქით, იმიტომ გასმევ აი ამ წარე წამალს რომ შენ ჯანმრთელობა აღგიდგეს და ესევეა სულიერი ჯანმრთელობის აღსადგენად გეძლევა შენ რაღაცა მხილებად. და ეს გამუდმებული მხილებაა, სხვათა შორის ახლა რაღაც გამახსენდა ერთი ჩემი მეგობრის მაგალითი და გადაგებაშიც ვთქვი და ძალიან მოეწონა ხალხს და უნდა ვთქვა აქაც რომ აი რა არის, როგორ შეიძლება დაუპირისპირდეთ ჩვენ ამ იმას ბოროტებას. იცით მოხდა ესეთი რამ რომ მანქანით მიდიოდა და ვიღაცამ ცუდად გადაუჭრა ქუჩა და ამან არ ვიცი უნებლიეთ თუ რაღაც გაბრაზდა და შეაგინა და იმ კაცმა მოუტრიალდა და ხარებას გილოცავა უთხრა და ეს ისე შერცხვა და ისე ემხილა თვითონ როგორ წყვება ეხა ამ ამბავს. ისე შემცხო რომ სანამ გონს მოვედიო ის უკვე წასული იყო რომ გამეჯე გავცნობოდი მაინც რა კარგი ადამიანი იყო. მე მთელ დღე ქუჩაში დავდიოდი იქნება ვინმე შემაგინოს და მე ცხარება მივლოცო. ანუ რაღაც ისე აი რა მოხდებოდა რომ პირიქით ამასაც შეეგინებინა. ეს სპორტსმენია ისე ჩანა გამოვიდოდა ატყდებოდა ჩხუბი მე შეიძლება იმას თავისი უბანი მოეყო ამას თავისი უბანი აღარ დამთავრდებოდა ეს არასოდეს და ნახეთ როგორი შედეგი მივიღეთ რომ ადამიანი მთელი დღეო დავდიოდიო მანქანითო რომ თურმე დავაშავებ და ვინმე შემაგინებს, აი რაღაც ესე იგი ამითი გადაეხადა სამ. ანუ ფარად ჩვენ შეიძლება მხოლოდ სიკეთე გამოვიყენოთ. აი როგორც შენ გინდა რომ გეპყრობოდნენ, გინდა ვინმე რომ შეგაგნამდვილად არ გინდა, ხო? მაგრამ რომ მოგილოცონ ეს ხო გაგიხარდება. ამიტომ შენ მოიქეცი ესე და ნახავ როგორ შედეგს მიიღებ, იმიტომ რომ შენთვის ეს ფარი, რითიც ამ შემთხვევაში თავს დაიცავ, უნდა იყოს ეს სიკეთე, რომელიც სიკეთეც აი აუცილებლად გამოიმარჯვებს ბოროტებას. იმიტომ რომ თუ ბოროტებით დაუპირისპირდებოდ აი ამ შემთხვევის გათვალისწინებით, აი რა შეგვიძლია ვთქვათ, რა მოხდებოდა, როგორ მოხდებოდა. დი. ისევე როგორც აი კიდევ ერთი მაგალითი მახსენდება, რომ ამაღლების ტაძარი, სადაც მე მსახურობ, აქ მოხდა ესეთი რამ, რომ ახალგაზრდა ბიჭი მოკლეს. და მისმა მამამ ააშენა ტაძარი. ეს ცნობილი პიროვნება გახლდათ.
բատոնի թենգիս գազտելի են կարդացուլի աղմեր տոմոսանց, միս մամամա մաշինը տացա։ Այխար հայիքնևո դարով մեզ դապերիս պիրեպա գադազտելի խո գամուդմեպուլիս իսխլիս գուրա հայիքնևո դարով, մերի ամասիսությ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  գամովլի նեպակ տղեվանդել դղես, ռոգոր գամրալդա, ու ամրավի ադամիանի ինատլեպա, ու ամրավի ադամիանի մոդիս դա ախսարեպա սամոս, ու ամրավի ադամիանի եզիարեպա, ծիրվատ գեպա, դա ու մաղլեսիմ սախուրեպարացարի Այ ես էրդի էսետի դապերիս պիրեպա բորոտ էպիս ինաղնեք, սիկետիսա ռոգոր շետեք սիղեպս, ռոգոր մրալ դեպա, իսև է ռոգոր ծիմ չեմի մեգոբրիշ եմ տխովաշի, միտորով իս դարձոնեպուլ Սխանայրատ գանուարձ էտ դղյավանդելի չվեն ես թեմա։ Մար գասագեպիա մեր պիկրով ապսում։ Մագրամ, մեր պիկրով այս պրակտիկուլ իր չև էբի չվեն սինամդույլ ես ձալիաս չիրտեպա։ Իմի տոմրով վարդ էկլեսի ուր կոնիատրում եկլեսի իզգան շորսիղուն այն, առա, ձալիան ախլոսարի են, մագրամ, ռաղացա վեր ազրովն է բեն շել է բայիտքոս ես եկլեսի ուրա, թե միտորով խշիրա չույն եկլեսի ուրով եկլեսիս կարեպթարն թավորդեմ, դա գարե ամիտոմ շենցարունա շիագինով սխաս։ Ամդրս շեզլեպա իխոս վինում է ստրուլ էտ, սետի ադամիանում ինձ էկլեսիս գարեց տգաս, էկլեսիս տան շեխեպար ակս, արձիցոդ ես ռոզարի սախարեբիս է ուլի սիտքովիտա, իսի աղացրուլ Հոմ ռաղացա զնեովրիս մագալիտի է, միտորով, մի մոգեղսեն եմ, այդ կոմունիստ ուրի մարդվելովիս դրոս, մոգեղսեն եմ էկլեսի աշի ձալիանցոտ ադամիանի դատի ու դատա, սասուլի էրով իրի ձալիանցոտայով, դա զնեովիս մագալից որետ էսետի ադամիան է բիաչույն է բնեն, այչույնի պապաբեբի է բիս կախսեն է բամիստույս ձալիան կարգի մագալիտիքն է, որ իմ տորով զնեովիս մագալիթնի իխուն են, խշիրշեմ տխովաշի ես ադամիան է բի, առավիտար շեմ տխովաշի արջայի դենդնեն սուտ սակցիլս, ազրատաց արմովովի դոտատ, մի ուղ է դավոտ, իմիսարում սա եկլեսիոս ծավլեպաս իսինի արիցով նենը մեծած գետ խույց այրտոտ նատլոբիս գարեշեցի խո ձալիան բեորի դա, այ Արխար, մաշին արձխեն սամոցիկուլո սախելս, սամսախուրշի մոցիկուլի խար, սամեզոբլոշի, ավեցի այդ, խոյլ գան մոցիկուլի խար, եմի տոմրով, շենի մեզոբլեպի, թու արդատի է, նեկլեսի աշտա, շեն զեիցիարում, Մագրամ, ռատգանաց համաս համբովս մացխովարը, ես եգ իրաղաց եսածլբլուբան կունետ, ռաշ եսածլբլուբա ես, ռումել մոցխալ է բազիալ ապարակիրոմ, չու են,
ყველა ლოცვაში ღმერთს ასე ვევედრებით, რომ ჩვენ განსჯა მოხდეს არასამართლიანად. ვიღაცას გონია რომ სამართლიანად უნდა მოხდეს. სამართლიანად არა, მოწყალებით უნდა მოხდეს, იმიტომ რომ სამართლიანად თუ განვისაჯეთ, ვერავინ ვერ გადაურჩებით, იმიტომ რომ ყველას გვაქვს დანაშაული და ამ დანაშაულის გამო სასჯელი გვეკუთვნის. არამედ ვევედრებით რომ ეს ჩვენი დანაშაული დაივიწყოს ღმერთმა თავისი მოწყალების გამო. ამიტომ შენც ესეთი მოწყალე უნდა იყო. შენც უნდა შეგეძლოს რომ ადამიანს ესე აპატიო, ესე გიყვარდეს ადამიანი, როგორც ღმერთმა შეიყვარა ადამიანი, რომ პატიობს ნებისმიერ ცოდვას, მიუხედავად თავისი სიმძიმისა, პატიობს თუ კი ინანიებს და პატიობს იმ შემთხვევაში თუ კი ის პატიობს ხვებს, იმიტომ რომ მამაო ჩვენოშიც შეიძლება ითქვას ეს ფორმულირება, ისე მოგვიტევე ჩვენ ჩვენი შეცოდებები, როგორც ჩვენ მიუტევებთ სხვას ჩვენს მიმართ ჩადენილ შეცოდებებს. ასე რომ იყვენით თქვენ მოწყალენი, ვით არცა მამა თქვენი ზეცათა მოწყალეა, სწორედ ამას გულისხმობს, რომ აი ესეთი მოწყალებისკენ უნდა ილტოდეს ადამიანი, რომ მას შეეძლოს მიუხედავად ცოდვის სიმძიმისა ნებისმიერი რამ აპატიოს ადამიანს. აპატიოს არა იმიტომ, რომ რაღაცა თქვას, რომ რაღაც ადამიანად არ მიიჩნიოს და ეხა არა, აპატიოს იმიტომ, რომ უყვარს ადამიანი როგორც ღვთისქმნილება, როგორც მისი ძმა ან მისი და. დიდი მადლობა და ეხა ფიქრობდი ალბათ ხშირად გვავიწყდება ეს ყველაფერი, ხო, ყველა ჩვენგანს, ჩემ თავზე ვიტყვი იგივე, რამ თითქოს მარტივია რა, ერთგვარი ოქროს წესია ფორმულა, რომ ნუ გაუკეთებ იმას, რაც არ გინდა რომ შენ გაიკეთო, მაგრამ გვავიწყდება და ხა ფიქრობდი, რომ აი ეკლესიისა ეს ციკლიც რაღაცა წრე ბრუნვა, ხო, სწორედ ალბათ ეს არის, რომ სულ პერიოდულად სულ შეგვახსენებს ამას, სულ სახარებას კითხვა იმ წირვის დროს სწორედ ამას ემსახურება, რომ შენ გამუდმებულად შეგახსენოს რაღაცა ეს მაცხოვრის მიერ მოცემული სწავლება უმთავრესი რაც არის. და ამიტომაც სახშიც გამუდმებულია რომ ადამიანი სახარებას კითხულობდეს. დღეში ერთ თავს წმინდა წერილიდან აუცილებლად უნდა კითხულობდეს. ამას კიდევ სხვა მიზეზი აქვს. რასაც ხშირად კითხულობ, იმაში ჩართული ხარ. აი რაღაცა ნაწარმოებს რომ კითხულობი ხა, აი ბავშვობაში რო გვაკითხებდნენ რაღაცა ხა დიუმას და იმას რო გადავაგო, ჩართული ვიყავი ხა, კი ხან დარტანიანი მინდოდა გამოსულიყავი და ხან ათოსი და ხან პორთოსი. ხო, იმიტომ რომ იმდენად ხარ ჩართული ამაშინ, როდესაც გაიზრდები და უკვე სახარებამდე მივა შენი გონება რომ სახარების კითხვა შეგიძლია, აუცილებლად უნდა იყო ამაში ჩართული და იცით რა, შეიძლება ამ წუთში წიგნი არ გიჭირავს, ტრანსპორტის მგზავრობ, სამსახურში ხარ, მუშაობ, შენ გონებაში გამუდმებულად რაღაცა წამოიწევს, ეხა აი საზოგადოებრივ ტრანსპორტში შეიძლება ფიქრობდე რომ ნეტარიყვნენ გლახაკნის სულით, არამედ თუ მათი არ სასუფეველი ცათა, ეს აანალიზო სანამ მიხვალ სამსახურში და იცოდეთ რომ ამ დროს ლოცულობს ადამიანი. ეს ლოცვა ფიქრი, დიახ, ლოცვა არის, როდესაც ფიქრობს ის აი ამ სახარებულ სიტყვებს, ფიქრობს იმაზე რომ მე ვიქცევი ასე როგორც მე მინდა რომ მეპყრობოდნენ, ვეპყრობის ხებს, აანალიზებდეს ამას ყოველივეს. ეს არის ლოცვითი მდგომარეობა ადამიანისა, რომელიც პავლე ემოციკული ამბობს, მოუკლებელად ილოცევდი და სწორედ ამ მდგომარეობას გულისხმობს. კი, შეიძლება გადავაცილებ. ძალიან დიდი მადლობა მამაო, დიდი მადლობა რომ დაგვაფიქრეთ. მაყურებელს შევახსენოთ, სტუდიაში საუბრობდა დეკანოზი კახაბერ გოგოტიშვილი.